მოგესალმებით მეგობრებო, დიდი ხნის პაუზის შემდეგ გადავწყვიტეთ გადავიღო ვიდეო ევანდელი დღის შესახებ. Მინდა პატარა მესვარები მინდა შევიძინო და შემდეგ დაგათვალიერებინებ და როგორ ვემზადები და როგორ ვაწყობ ხოლმე ჩემს უფრას, არაფერი ისეთი განსაკუთრებული, თუმცა წელს რაღაცა დეტალები შევიტანე და მინდა თქვენს გაგიზიაროთ. ასე რომ წავედით. მოვედი გალერეა თბილისში, ჰოუმში. უკვე ერთხელ ვიყავი და შევიძინე, ეხლა კიდე მინდა რომ შევიძინო რაღაცები და ნახოთ, რები დაგხვდება. Batara shenadzeni da ეხა მინდა რამოდენიმე მაღაზიაში შევიდე სამწუხაროდ როგორც ისე არ მაღებინებენ ან სუმეუნევია რომ გამავრთე ვიდეო და ასე შემდეგ ასე რომ მეც რო არ ვიწავლოთ თქვენც რო არ წავთ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით და განახებთ რა შევიძინე ხოდაშორის პირველად ვიყავი ამ კაფეში და ძალიან მომეწონა, ძალიან გემრიელი ყავა. ტკბილეულიც ნახე, თუმცა არ გამისინჯავ, შემდეგისთვის გავსინჯავ, ვფიქრობ, რომ ძალიან სასიამოვნო გარემო იყო. ფასებიც ნორმალური. მოვედი მეგობრებო სახლში, გამოვიცვალე ცოტა დავისვენე და ახლა განახებთ რა შევიძინე. 10 თუ ბევრი რამ შევიძინე, ანუ არ გიგონოთ რა ხომ მთელი მაღაზია გამოვიტანე. უბრალოდ მინდა გაგიზიაროთ ჩემი პატარა აქსესუარები, რაც შევიძინე და რომელიც ძალიან გამომადგება სააღდგომას უფრის მორთვაში. რაც შეეხება ამ აქსესუარებს, ვიტყვი რომ მაღაზია ჰომში ვიყავი ორჯერ, მგონი უკვე ვთქვი ვიდეოში, წინა შენაძენიც რაც ვიყიდე, განახებთ და ეხლა რაც ვიყიდე, იმასაც განახებთ. პირველ ჯერზე რაც შევძინე ეს იყო ესეთი ხელოვნური ტოტი, რომელიც უნდა გავაფორმო სხვა ფერის კვერცხებით. გადავიდეთ აქსესუარების დათვალიერებაზე. პირველი მინდა განახოთ ესეთი ვინტაჟური ნახეთ გოგონა არის კვერცხშიზის. ორი ცალი შევიძინე ესეთი ვინტაჟური კვერცხები. ასევე ორი ცალი შევიძინე ასეთი. გადავხადე თითოში ლარი ნახევარი. ასევე მინდა გითხრათ, აი ზევიდან ეწერია რომ და 2 ლარი ფასაკლება არის მაღაზია ჰომში და იგივე აქსესუარები გუშინ ვიყავი კარფურში. და ვნახე რომ იყო, თუმცა იქ ფასაკლებით არ მინახავს, ასე და შენაძენი არის აი ესეთი უსაყვარლესი ციტილა, რომელსაც აწერია Happy Easter. ამაშიც მგონი ლარი ნახევარი გადავიხადე, იმიტომ რომ წინა შენაძენი იყო ესეთი. შემდეგი შენაძენი არის ესეთი ჩემი ფერადი კვერცხები, რომელიც არის 6 ცალი, კარგად ცოტა განახოთ, აი ესეთი. და ამაში გადავიხადე 3.50. ესეც წინა ჯერზე ვიყიდა, თუმცა დღეს რომ ვიყავი, სამწუხაროდ აღარ იყო მგონი. შემდეგი არის ესეთი გასაფორმებელი წითელი კვერცხები, რომელიც 2.50 ღირდა, თუმცა მე ლარად შევიძინე ფასდაკლებით. ძალიან გამიხარდა, ამას სავარაუდოდ ჯეჯილში გამოვიყენებ. ჯეჯილით შევიძინე, იმიტომ რომ ჩემი ჯეჯილი ცოტა ისეთია რაღაცნაირი. ხედი, ნახავთ ვიდეოში. და ბოლოს შევიძინე ესეთი წითელი. გონი ძალიან საყვარელი და ლამაზებია, წიწილები ახატია, ესეთი საყვარელი და აწერია ამასაც Happy Easter. ანუ გილოცავთ აღდგომას, ასე რომ ვთქვა. ესეც ფასდაკლებაში ლარი ნახევარი იყო. რაც შეეხება ხის ტოტს, გადავიხადე 8 ლარი, ხოლო თებში გონი უკვე ვთქვი, მაგრამ კიდევ ვიტყვი 10 ლარი. შემომეგობრებო, არც ისე დიდი შოპინგი იყო, ასე რომ თქვა, თუმცა მინდოდა გამეზიარებინოთ თქვენთვისაც ეს პატარა აქსესუარები, რაც შევიძინე და თუ თქვენც მოგინებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მიხვდეთ და იყიდოთ. გილოცავთ აღდგომის ბწყინვალე დღესასწაულს, დაესწარით მრავლს და იყავით მუდამ, რაც მთავარია ჯანმრთელები. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ და დამიწერეთ კომენტარები. დიდი მადლობა. Bye.